we will upgrade it. So which another option is we have a movement of our resistance movement during this is our resistance movement that was from all three countries. And the people went to Riga and from Riga to Vilnius, actually in, also in UNESCO. So still, the matter while late Germany. Both will do the presentation. ეს ასწავლებელი გამოირჩევა ევროპაში, აქ მიღებული კვალიფიკაცია არის საკმაოდ მაღალი და ჩვენ გსურს რომ ჩვენი რეფორმები, ჩვენი წარმატება მომავალში თავდაცვის სფეროში სწორედ ასეთი კვალიფიციური კადრებით იყოს განსაზღვრული და განპირობებული. ასე რომ ყველანაირ პირობებს შეუქმნით მათ მომავალში, როდესაც ისინი საქართველოში დაბრუნდებიან, რათა ის რეფორმები, რაც დაიწყეთ, მათთან ერთად განვახორციელოთ წარმატებულად მომავალში. მოვინახულეთ ჩვენი სტუდენტები ბალტიის თავდაცვის კოლეჯში. ჩვენ ვისაუბრეთ ბევრ საკითხებზე, ჩვენ გავაცანით მათ ქვეყანაში მიმდინარე პროცესები და თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე რეფორმები. ასევე მოვისმინეთ საინტერესო რჩევები ჩვენი სტუდენტების მხრიდან, თუ როგორ გავაუმჯობესოთ მომავალში ჩვენი მომავალი სტუდენტების გამოგზავნა და მათი მომზადება ამ კურსზე დასასწრებად. ჩვენი სტუდენტები იღებენ მაქსიმალურ ინფორმაციას ოპერატიულ ტაქტიკურ ოპერატიულ სტრატეგიული დონის თანამდებობებისთვის. ისინი გადიან მომზადებას გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობისთვის, ასევე გადიან ლიდერის კურსებს. ჩვენ გავდივართ საშტაბო სამეთაურო კურს, რომელიც არის ოპერატიული დონე, ანუ ტაქტიკურ და სტრატეგიულ დონეებს შორის. ოპერატიული დონე, რომელიც გადადის და ეხება სტრატეგიულ დონეს. ჩვენ გავდივართ აქ ყველა შესაბამის საკითხებს, რომელიც სამხედრო დაგეგმვის და განხორციელების პროცედურებს ეხება და გავდივართ ყველა კომპონენტს, ყველა დაგეგმარების საკითხს. ექვსთვიან კურსს გავდივართ, ეს არის უმაღლესი სამეთაურო საშტაბო კურსი, რომელიც არის საკმაოდ მაღალი დონის კურსი, რომელიც ძირითადად პოლიტიკური და სტრატეგიული უსაფრთხოების საკითხებზე არის ორიენტირებული და ამ კუთხით ღებულობდით გამოცდილებას. გამოწვევა რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ მანამდე რაც არ გაგვივლია ისეთი საკითხების გავლა, საკითხების გავლა გეწევს და პრობლემების მოგვარება ამ კუთხით, რაც შეიძლება შენი ქვეყნის წინაშე წარმოიშვას, რადგან პატარა ქვეყანა ყველაზე მეტად ესეთი მოწყვლადი აღნიშნულ საკითხებისათვის, ამ კუთხით პრობლემების მოგვარება არის ძალიან კარგი ჩვენთვის და იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ძალიან გამოგვადგება და დაგვეხმარება შემდგომში ჩვენს მომავალ საქმიანობაში.